ჩარშან თბილისში პარლამენტის წინ საკმაოდ უჩვეულო აქცია გაიმართა. საქართველოში მცხოვრებმა რუსეთის მოქალაქეებმა და რუსმა ტურისტებმა, რომლებიც არიზიარებენ კრემლის პოლიტიკას საქართველოს მიმართ, რუსული ოკუპაცია გააპროტესტეს. 20 июня мне было стыдно за свою национальность, я говорю это открыто. Я не знаю, к сожалению, картули достаточно хорошо. Я говорила на английском языке, потому что на русском языке мне было говорить стыдно. А მოედანზე სულეთ განსხვავებული აქციები გვინახავს, მაგრამ საქართველოში რუსებს რომ გამოეხატათ პროტესტი რუსეთის პოლიტიკის მიმართ, გახსენდებათ? Я ездил несколько раз на линию оккупации в АТОЦ, я общаюсь с ребятами из антиоккупационного движения, я всячески поддерживаю, они большие молодцы. Это боль, это на самом деле большая трагедия, да, что это происходит сейчас в эти минуты, похищают людей, сдвигают эти столбики. Пасусовес არის ყოეთნიკურად რუსი საქართველოს მოქალაქეების აქცია. Я в Грузии всего лишь несколько месяцев и буду не так долго, я уеду в Россию. გავრილოვის ღამის შემდეგ რუსებმა სოლიდარობა გამოუცხადეს სირცხვილიას აქტივისტებს. სწორედ მაშინ, როცა პუტინის ბრძანებით აიგრძალა პირდაპირი ფრენები რუსეთიდან საქართველოში. რუსეთის ხელისუფლებამ ეს გარეწყვეტილება თავისი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვით ახსნა. ანუ ღიად განაცხადა, თითქოს საქართველოში რუსოფობიამ უკვე საშიში ფორმა მიიღო. Во всех этих протестных акциях не пострадал ни один россиянин. Какого хрена запрещать полёты, простите, полёты? Ну ладно, чёрт с ним, короче. Никак не реагирует та самая. Русули სახელმწიფო ტელეარხები მთელი ზაფხული ამზადებდნენ გადაცემებს, რომლებშიც ხელისუფლების არაპოპულარული გადაწყვეტილების ახსნას ცდილობდნენ. პუტინის ბრძანებას ნამდვილად ჭირდებოდა ასეთი ახსნა განმარტება. Итак, Владимир Путин своим указом ввел с 8 июля временный запрет на полеты российских авиакомпаний в Грузию. Это одно из положений указа об отдельных мерах по обеспечению нацбезопасности России и ее граждан. Радган Русетис Мукалакеепс уже дагегмили кондат гаетаребинат запхули тавиан саварел сакартвелуши. Гансакутребит Батумзу мизнебднен. Эй, привет! Завтра будет 2 месяца, как мы приехали в Грузию. И сейчас мы находимся в Батуми. Этот прекрасный номер мы арендовали по цене вагончика в Анапе. Теперь угадайте, какой у меня вид из окна? Да, друзья, это море. Калакс, რომელიც პოპულარული რომაა რუსეთში, ამაში უმალვე დარწმუნდებით, თუ კი რუსი ტურისტები შთაბეჭდილებებს გაეცნობით ინტერნეტში. Мы просто в шоке от природы. Мы в шоке от видов, от гор, это от еды, от людей, от всего, и мы даже не думали, что Грузия такая вот такая, как она есть. საქართველოში ბევრად მეტი რუსი დასახლდა ბოლო დროს. ბევრად მეტ რუსეთის მოქალაქეს აქვს ბიზნესი ქვეყანაში. აქედან არ მიდის, მიუხედავად იმისა, რომ აგენტლად პუტინი ეუბნება საშიშია მან ყოფნაო. უფრო მეტიც, პანდემია ამ სოფლიოში საზღვრები დაკეტილია, მაგრამ ორმაგი მოქალაქეების ქონე პირები პანდემიის დროსაც ახერხებენ საქართველოში შემოსვლას. ბევრია ისეთი, ვინც საზღვრების ჩაკეტვამდე დარჩა საქართველოში და ვეღარ შეძლო აქედან გამგზავრება. ვეღარ მოახერხა ან და უბრალოდ არ მოინდომა. მოკლედ მე თუ მკითხავ პუტინის წინააღმდეგ გამართული რუსების აქცია კი გაგვიკვირდა, მაგრამ კაცი რომ დაფიქრდეს, ხალხი უფრო მეტი უნდა ყოფილიყო. ბათუმშიც უნდა ყოფილიყო წესით ასეთი აქცია, უნდა ჩატარებულიყო. ბოლოს და ბოლოს ახალ ბათუმს, უფრო მეტად ორბის მიერ აშენებული მაღალსართულიანი კორპუსების რაიონს, უკვე რუსების ბათუმს ეძახის ხალხი, დღესაც გაკვირვებულები არიან ამ პანდემიის დროს საიდან გაჩნდა ამდენი რუსი საქართველოში. ბათუმში გადაღებების დროს ერთი მეგობარი შევხვდა. უამბე რომ გადაცემას ვამზადებთ რუსებზე საქართველოში, იმ რუსებზე, რომლებიც აქ არა ტურისტებად ჩამოვიდნენ, ტურისტი პანდემიის დროს კანონით ვერც ჩამოდის. არამედ ფაქტობრივად დასახლდნენ აჭარის დედაქალაქში. ზოგს ბიზნესი აქვს, ზოგს რუსეთში აქვს ბიზნესი, მაგრამ მაინც ბათუმში ცხოვრობს. საქართველოს შეუყვარდა. მეორე რუსეთზე აკეთებთ გადაცემასო, ირონიით მითხრა. ირონია იქით იყოს, მაგრამ რა ვიცით ჩვენ ამ ხალხზე? ვინ არიან? რატომ და რაც თავარია, როგორ დასახლდნენ საქართველოში?
Бёрма არ მოინდომა საუბარი კამერების წინ. ზოგიც მაინც-მაინც გულწრფელი არ იყო. ზოგ შესაძლებელია აქაც ეშინია პუტინის. ან რა ვიცი, შეიძლება პუტინის პოლიტიკას ეთანხმება კიდეც. მაგრამ მაინც მივაგერით საქართველოში დასახლებულ რუსებს, რომლებიც ჩვენთან საუბარში თითქმის ერთი და იგივეს ამბობენ. საქართველოში ვიგრძენი რომ სახლში ვართო. პირადად მე სახლში რო ვარ, ამას მხოლოდ ჩემ სახლში ვგრძნობ. მაგრამ რუსებს ადრეც ბელჯერ სწორედ ასე გაუმართლებიათ თავიანთი ყოფნა საქართველოში, როგორც საკუთარ სახლში. რადგან ქართველებში ერთი სიტყვით რო თქვათ, ყოველგვარი ირონიის გარეშე მართლაც ერთ მორწმუნეს ხედავენ. ანა ლუკანინა ბათუმში პატარა საყავოს ფლობს. მის კაფეში სულ რამდენიმე მაგიდაა. ამბობს, რომ ბათუმში დასვენების დროს მას და მის მეუღლეს კარგი ყავა დააკლდათ და სწორედ ამ შვებულების დროს გადაწყვეტეს აუცილებლად დაბრუნებულიყვნენ ბათუმში და აქ ბიზნესი დაეწყოთ, საყავე გაეხსნათ. Это было такое немножко спонтанное решение, на самом деле это спонтанно გადავწყვიტეთ. საქართველოსი ადვილია ჩამოსვლა ყველა საბუთის გაფორმება. შარშან გადავწყვიტეთ. ბათუმის შესახებ ვიცოდით ყველაფერი. აქ დაგვისვენია. სწორედ დასვენების დროს გავარკვიეთ დეტალები, ისიც რომ არაა საჭირო დამატებითი დოკუმენტების გაფორმება, როცა აქ ხარ, არ გჭირდება ვიზა. უცხოელისთვის ბიზნესის დაწყება აქ ადვილია. ძალიან კარგად მუშაობს იუსტიციის სახლი. რუსულად ლაპარაკობენ. არ არსებობს ენობრივი ბარიერი. ბინის ფული რომ დააგროვეს, როგორც თავად ამბობს, ექსპერიმენტის სურვილი გაუჩნდათ. ზღვაზე ცხოვრების სურვილი. ბათუმში ყველაფერი არის, ვუთხარი ჩემს ქმარს. ჩავალაგეთ ბარგი და წამოვედით. ჩავაცივდი, რატომ არ აირჩიეთ რუსეთის რომელიმე სხვა ქალაქის ზღვაზე, ან თუნდაც აფხაზეთი მეთქი. Хотелось именно вне России побыть, так скажем. Русетис гарет гвиндода ცხოვრება. Модით ასე ვთქვათ, საკუთარი თავის შეგრძნება რუსეთის გარეთ, კომფორტის ზონაში. რუსეთში კომფორტის ზონა არ ქონდათ მეთქი ვკითხე. საიდუმლო თუ არა, რა არისო კომფორტის ზონაში? ერთი მხრივ ქონდა, მეორე მხრივ არა. პოლიტიკური სიტუაცია კომფორტის ზონის მიღმა იყო. კომფორტის ზონაში ქონდა პროდუქტების შოვნის შესაძლებლობა, ხელმისაწვდომობა. თუმცა რუსეთშიც ასეა, პატარა ქალაქებში პროდუქტს ვერ იშოვე. დიდ ქალაქში უნდა ეძებო. დოკუმენტების გაფორმება საჭირო არცაა. ჩამოდიხარ ერთი წლით, რჩები. ერთი წლის შემდეგ უნდა დატოვო ქვეყნის ტერიტორია. ბათუმში 4 სკოლაა რუსული სექტორით. ანა ამბობს, რომ კლასები სულ უფრო მეტად იზრდება, რაც მისი აზრით ბუნებრივია. რუსების რიცხვი სულ უფრო მეტად მატულობს. მაგერ ანაც ამბობს ჩვენთან საუბარში, რომ ბათუმი რუსულენოვანი ქალაქია. ასე ვიტყვი, ბათუმი რუსულენოვანი ქალაქია. სადაც არ უნდა წახვიდე, ყველა ლაპარაკობს რუსულად. ხილბოსტნეულის გამყიდველები საუბრობენ, ბავშვებიც კი სწავლობენ რუსულს, გელაპარაკებიან. ანა პოლიტიკაზე საუბარს ერიდება. მე როგორც ხვდები, საქართველოში ის სწორედ ბიზნეს ინტერესებმა ჩამოიყვანეს. რუსეთთან კავშირი არ გაუწყვეტია. შეიძლება ითქვას, უბრალოდ მუშაობს საქართველოში და ცდილობს სერვისის ბიზნესის ეს სიცარიელე შეავსოს. ანას კითხეთ, შეჯახებია თუ არა ბათუმში, რომელსაც რუსულენოვან ქალაქს უწოდებს, რუსოფობიას. თავიდან კიო, ვიღაცებმა რუსების კაფე შეარქვეს ჩემს კაფესო. ამბობდნენ კაფე გახსნეს რუსებმა და ნუ დადიხართ მანდო, მაგრამ ეს პატარა უნიშნელო პროცენტი ამას არ ვანიჭებ მნიშვნელობას. ნინა სიზოვა წელწადნახევარია საქართველოში ცხოვრობს. 3 წლის წინ პირველად ჩამოვიდა. არის არტისტი, ფოტოგრაფი. ანასგან განსხვავებით არა ბიზნესმა, არამედ როგორც თავად ამბობს, თავისუფლების შეგრძნებამ ჩამოიყვანა და დაასახლა თბილისში. ბათუმში მეგობრებთან იყო ჩასული, როცა შევხვდით და დაველაპარაკეთ. აა
я приехала, и у меня было ощущение, что я всё это уже знаю. Чамоведи да исети гзноба мконда, რომ ეს ყველაფერი ვიცი, რომ აქ უკვე ამყოფია. Сами кويرა გავჩერდი, ძალიან მაგრად გრძნობდი თავს. შემიყვარდა საქართველო. ჯერ გადავწყვიტე შემემოწმებინა ჩემი გრძნობები. წავედი და ერთი თვის შემდეგ დავბრუნდი და ჩემი შეგრძნებები კიდევ უფრო გამძაფრდა. ჩამოფრინდი და ისეთი განცდა მქონდა, რომ ბოლოს და ბოლოს სახლში ვარ. მე კიდევ დავბრუნდი და მაშინ გადავწყვიტე მორჩა გადმოვდივარ საცხოვრებლად. ახლა გაიჭედეთ აქ. Пандемиям гакчеда ту екитеби нинас. Нет, почему застряли? Ара ра гавичеда. Армопиреба кедан арсат цасвлас. Тебервалში ვიყავი რუსეთში. დავემშვიდობე ყველას. Морча, მადლობა. Ფუტხარი და დაუბრუნდი. Атмосфера აქ უფრო თავისუფალი. დაუბრუნდი, რადგან აქ თავისუფლად გრძნობ თავსო. Артистისგან გამიკვირდა, საერთოდ მიკვირს, როცა ამას ამბობენ რუსები. Უთხარი კიდეც, უცნაური ამას რომ ამბობენ ხოლმე. საქართველოს ხო მაინც патриархаლური ქვეყანაა. Мне дедушка священник. Мен бабуа мгдველი მყავს. Бабуа ჩემი რომ მაგონდება და რუსული ეკლესია საქართველოს ბევრად თავისუფალია. მე მიყვარს ქართული ეკლესიები, შეიძლება იმიტომ რომ ნინა მქვია. არ ვიცი, რაღაც უფრო მშვიდად გრძნობ მანდ თავს. Более либеральная. Ну, более. И церковь тоже. Слушайте, я люблю больше грузинские церкви, честно. Может быть, потому что меня зовут Нина, я не знаю, но я, ну, в них себя спокойнее чувствую, чем. Нина амбобс, რომ რუსული სატელევიზიო გადაცემების ნახვის შემდეგ ვეღარ ელაპარაკება თავის შობლებს, რომლებიც კალინინგრადში ცხოვრობენ. Ну, Калининград это Европа, застрявшая. Калинингради ქალაქია გაჭედილი რუსეთსა და ევროპას შორის. პოლიტიკაზე ჩემს შობლებს არ ველაპარაკები. ეს იგივეა, რომ თავი ურტყა კედელს. მაშინაც კი, როცა ტელევიზორი ჩართულია როგორც ფონი, ანუ არ უყურებენ, მაგალითად სამზარეულოში საჭმელს ამზადებენ, მაინც მოქმედებს ეს გადაცემები არაცნობიერზე. ასეთ რუსებს საქართველოში თუ შეხვედრი ხართ, ვეკითხები ნინას. YouTube-ი სავსეა ანტიქართული სიუჟეტებით. მათ შორის სხვათაშორის იმ რუსი ტურისტების შთაბეჭდილებებით, რომლებიც აშკარად კრემლის პროპაგანდას უჭერენ მხარს. Я когда встречаю таких людей, ასეთ ხალხს როცა ვხვდები, ამ დროს მინდა ხოლმე დავივიწყო ჩემი მშობლიური ენა და მოვისროლო პასპორტი. ესა რუსი ტურისტების დიდი ნაწილი. როცა საქართველოში ჩამოდიან, ასე ამბობენ ხოლმე. ე, მიდით, მაჭამეთ ახლა მუქთად. ამ დროს ყველა იმ ქართულ სიტყვას ვიხსენებ, რომელიც ვიცი, ოღონდ არავინ გაიგოს, რომ მეც რუსი ვარ. ისევ იდეალიზაცია და სრული სიყვარული და გაგება, რომ არ გამოვიდეს, ნინას ვეკითხები ქართველების მხრიდან агрессия хомар угрузния. Но это было вот год назад во время протестов. Протестების დროს ერთი წლის წინ. Деда ჩემი წერდა დაბრუნდი საშიში ამანდო. Пасуховდი деда ჩვენთან საშიში არაა. რომ იცოდეთ როგორ ტარდება მიტინგები რუსეთში. Иг მიტინგი აუცილებლად შეთანხმებული უნდა იყოს ხელისუფლებასთან. აქ ხალხი თუ იკრიბება, ეს უკვე санкციირებული მიტინგია. მაშინაც კი, როცა რუსეთში санкციირებული მიტინგია, დაუყოვნებლივ ჩნდება იქ სპეცრაზმი კაზაკები, რომლებიც უბრალოდ სცემენ ადამიანებს და გადაყავთ პოლიციის განყოფილებებში. აქ მე სიამოვნები წავედი მიტინგზე. გულწრფელად გეტყვით, არ მსიამოვნები და როცა ამბობდნენ fucking Russians. მეც რუსი ვარ და ვეუბნებოდი ორგანიზატორებს და აკონკრეტეთ რა. მე ხომ ოკუპანტი არა ვარ, მე ნინა არა ვარ ოკუპანტი. Я вот Нина, не оккупант. ძნელი უნდა იყოს ცხოვრება იქ, სადაც მუდმივად თავის მართლება გჭირდება. როცა უნდა დაამტკიცო, რომ არ ხარ ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, რომელიც ოკუპანტს ჭირდება ხოლმე დაპყრობილ ქვეყნებში. ნინამ არჩევანი ადვილად გააკეთა, ჯერ კიდევ შარშან, როცა მთავრობის სახლთან ოკუპაციის წინააღმდეგ გამართულ აქციებში მიიღო მონაწილეობა. საერთოდ 20-21 ივნისის მოვლენების დროს ქვეყანაში საფრთხე არსებობდა იმისა, რომ რუსეთის მოქალაქეების მიმართ პროვოკატორებს ძალადობრივი ქმედებისთვის მიემართათ. ცხადია ასეთი რამ რომ მომხდარიყო, რუსეთის სანქციებით არ დაკმაყოფილდებოდა. რუსეთის ხელისუფლებას არაერთხელ განუცხადებია, რომ მას შეუძლია და ვალდებულიცაა რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოება დაიცვას მსოფლიოს ყველა წერტილში. შეუძლია სამხედრო ძალის გამოყენებაც კი. Мне говорят: "Вот, почему вы не выгоните?" ზოგჯერ ხვდები ადამიანებს, რომლებიც მეუბნებიან, რატომ ვერ იშორებთ პუტინსო. მე წამოვედი, მე არ მინდა ჩემი ცხოვრება უაზრო ბრძოლას მივუძღვნა. რუსეთში ცხოვრების აზრს მე ვერ ვხედავდი. ვხედავდი ყველაფრის გაუარესების ტენდენციას.
ოკუპაციის წინააღმდეგ გამართულ აქციებში მონაწილეობას იღებდნენ დავით აბრამიშვილი და სვეტლანა კრაინოვაც, რუსეთის მოქალაქეები, ცოლ-ქმარი. ისინი ბათუმში გავიცანით. ახალგაზრდა თაობების აზროვნების სტილი რუსეთსა და საქართველოში განსხვავებულია. რუსთაველზე ვიყავით იმ დროს, როცა პოლიცია პარლამენტისკენ გაემართა. თავიდან ცოტა შემეშინდა, რადგან ასეთი რამე პირველად ვნახე. აღელვების გრძნობა ამ ენერგეტიკის გამო შეიქმნა, თანაც არ ქონდა იმის განცდა, რომ რაღაც ხიფათი გვემუქრება. აქ საერთოდ არ გვეშინია. არ გვეშინია მანქანის დატოვების, კარის ღიად დატოვების. დავითის ბაბუა ხაშურიდან იყო, თუმცა ქართული სწავლა მხოლოდ ახლა დაიწყო. როგორც გითხრა, ჯერ ელოდებიან სიტუაციის გაუმჯობესებას და მოსკოვში დაგროვილი ფულით ცხოვრობენ. მათი პროექტი საინტერესოა. ადამიანთა ჯგუფებს უკეთებენ ყურსასმენებს და რთავენ წარმოდგენაში, ოღონ ცდილობენ, ეს იყოს არა ექსკურსია, არამედ უფრო სპექტაკლი. ფიქრობენ, რომ ბათუმში საუკეთესო გარემოა მათი პროექტის განსახორციელებლად. მეორე წელია აქ ცხოვრობთ. მე და სვეტა მოსკოვის ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობდით. ოფისში ვისხედით ერთმანეთის პირდაპირ კომპიუტერთან. იქ გავიცანით ერთმანეთი. თავიდან ჩამოვედით აქ დასასვენებლად. აქ მოგწონს. თავს გრძნობთ როგორც სახლში და გვჯერა საქართველოს მომავლის. ბათუმის ღაფრული პატარა ქალაქია, სადაც ადვილად შეიძლება გაათამაშო არასტანდარტული სიტუაციები. საქართველო დღეს ჩვენი აზრით მშვენიერი შემოქმედებითი და პერსპექტიული გარემოა. საინტერესო ერთიანობაა ტრადიციული კულტურის და ცვლილებების, რომლებიც დღეს ხდება საქართველოში. ისეთი გრძნობა გვაქვს, რომ ძლიერი ტალღის ზედაპირზე ვიმყოფებით. საქართველო დღეს მოწინავე ხაზზეა. შესაბამისად, ჩვენ ვიმყოფებით რა აქ, ასევე ვართ ამ მოწინავე ხაზზე. ეს არა იმდენად ეკონომიკას ეხება, რამდენადაც უფრო მენტალური საკითხია. არსებობს პოლიტიკა და არსებობენ ადამიანები. ჩვენ არ ვაიგივებთ თავს რუსეთის პოლიტიკასთან. ამიტომ არ გვაქვს იმის შეგრძნება, რომ ეს ჩვენ გვეხება. ეს ფრონტის ის ხაზია, რომელიც სადღაც გვერდით იმყოფება, მაგრამ არა ჩვენთან. რუსებს საქართველოში და სხვა ქვეყნებშიც ხშირად იმას საყვედურობენ, რომ მათ არ სურთ იმ ქვეყნის ენის შესწავლა, რომელშიც დასახლდნენ. არ სურთ იმ ქვეყნის კულტურის შესწავლა, რომელმაც კარი გაუხსნა. პეტერბურგელ სერგეი რომანენკოზე ამას ნამდვილად ვერ იტყვი. იგი 3 წელზე მეტია საქართველოშია. ქართულს სწავლობს. უფრო მეტიც, სასტუმროს, რომელიც ბათუმში გახსნა, ქართული უწოდა. Ну, я считаю, что Батуми вообще привлекателен не только для российских граждан. Батуми мимзидველი არა მარტო რუსეთის მოქალაქეებისთვის. ჩემი აზრით, გზა, რომელიც ბათუმმა უნდა გაიაროს, ესა გლობალური ბაზრის გზა. იმიტომ რომ აქაა უნიკალური ატმოსფერო. ამას წინათ ინტერვიუ ჩაწერეს ჩემთან და მეკითხებიან, რისი გაკეთებაა აუცილებელი ბათუმში. ჩემი აზრით, ასეთი რამე არ არსებობს. რისი გაკეთებაც ბათუმში აუცილებელია. ჩემთვის ბათუმი კოქტეილია განსხვავებული ინგრედიენტების, რომლებსაც ცალ-ცალკე შეიძლება ძალიან კარგი გემო არა აქვთ, მაგრამ ერთად ქმნიან რაღაც უნიკალურს, რომელიც კარგად მუშაობს. Вот в отеле у нас есть номера. Састумроში ოთახებში ნახავთ ქართულ სიტყვებს, რომლებიც ბათუმის ასოციაციას ქმნიან. ჰაერი, სიყვარული, ბუნება, ზღვა, თავისუფლება. თავისუფლება მთავარი სიტყვაა, რომელიც ახასიათებს არა მარტო ბათუმს, არამედ მთელ საქართველოს. თავისუფლება აქ ძალიან ნათლად შეიგრძნება. საქართველოში როცა ხარ, შეიძლება იყო ის, ვინც გინდა. არავინ გაგასამართლებს იმისთვის, როგორ გამოიყურები, რას აკეთებ. მე მგონი ცოტა იდეალიზაციას გავს თქვენი დამოკიდებულება მეთქი უთხარი სერგეის. როგორც ჩანს, ჯერ ყველაფერი არ გინახავთ მეთქი საქართველოში. არის ცხადია გამონაკლისები, მაგრამ რუსეთში ქალაქში რომ გაიაროთ და დააკვირდეთ მზერას, რომელსაც გამოგაყოლებენ ხოლმე, იგრძნობთ, რომ ასე არ შეიძლება. საქართველოში შეხედეთ ახალგაზრდობას. რუსეთში არის ეს შიში, იმის შიში, რომ ჩამოხვალ საქართველოში ომს გაგიხსენებენ.
ჩემი მეგობრები მირეკავდნენ შარშან, მეკითხებოდნენ როგორ ხარ, მან თხომარ გაწყენინეს. ეს კითხვაც კი შეურაცხყოფაა ჩემთვის, ადამიანისთვის, რომელმაც საქართველო აირჩია საცხოვრებლად და საქართველოსთვისაც. თუ კი ადამიანი ამ ამბების შემდეგ კიდევ კითხულობს, რამდენად უსაფრთხოდ გრძნობს აქ თავს. საქართველოში ჩემი გამოცდილებით ცხადია, არასდროს აურევიათ ერთმანეთში პოლიტიკა, სახელმწიფოებრივი საქმეები და ადამიანები. მე რუსეთის მოქალაქე ვარ, მაგრამ საქართველოში ბევრად უფრო უსაფრთხოდ გრძნობ თავს, ვიდრე რუსეთში. 4 წლის წინ, როცა აქ ჩამოვედი, ვერაფრით შევეჩვია ამ საფრთხის არარსებობას. პეტერბურგში ღამე შეიძლება ტელეფონი ვერ ამოვიღო ჯიბიდან, რადგან ამას შეიძლება რაღაც მოყვეს. უსაფრთხოების შეგრძნებაზე საქართველოში ყველა საუბრობს, როცა საქართველოს რუსეთს ადარებს. მე პირადად შემექმნა შთაბეჭდილება, რომ ეს ადამიანები გამოექცნენ არა იმდენად პუტინის რეჟიმს, რამდენადაც კრიმინალს და ხიფათთან ერთად მუდმივ ცხოვრებას. თუმცა სერგეი ამბობს, რომ მისთვის ანტისაოკუპაციო აქციების ლოზუნგებიც სავსებით მისაღებია. კი მუდმივად ვხედავ ლოზუნგებს რუსეთზე, როგორც ოკუპანტზე და პუტინზე, როგორც ხუილოზე, მაგრამ პირადად ჩემთვის აქ შეურაცხყოფა არავის მოუყენებია. ახლა თუ ხედავ ჩემს თანამემამულეებს გიორგიევსკის ლენტებით, იმათ, ვინც პროვოცირებს, ეგ სხვა საქმეა. მაგრამ კრიმინალი მხოლოდ ქუჩაში არ არსებობს და მხოლოდ მობილური ტელეფონის წართმევის შიში არ ნიშნავს კრიმინალის შიშს. იქ სადაც არის კრიმინალი, არც ბიზნესი ეწყობა. ეს იცის ვლადისლავ ზუბოვმა, ბათუმში უკვე 5 წლის წინ დამკვიდრებულმა მოსკოველმა, რომელმაც ბათუმში ძალიან პოპულარული ბარი ჭაჭა ტაემი გახსნა. ვიბრალ გრუზიუ პო პრიჩინე того, что ავირჩიე საქართველო, რადგან დემოკრატიული ქვეყანაა. არ მაწყობდა ის, რაც ხდება ჩემს ქვეყანაში. ჩემი აზრით, ის გზა, რომელიც აირჩიე საქართველომ, უფრო პერსპექტიულია. ერთ-ერთი მიზეზი ისიცაა, რომ ბიზნესისთვის აქ არ არსებობს დაბრკოლებები. თანაც უბრალოდ პრინციპული ადამიანი ვარ და არ მინდა ქრთამები ცხოვრება. ავირჩიე საქართველო და გამიმართლა. 5 წლის განმავლობაში არავის უთხოვია ჩემთვის ქრთამი და არც მე მიმიცია. რუსეთის იმ მოქალაქეებს შორის, რომლებსაც ჩვენს გარეცემაში ვესაუბრეთ, ვლადი ერთადერთი აღმოჩნდა, რომელმაც საქართველოს დღევანდელი პოლიტიკა შეაფასა. ამბობს, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ რეგულაციებს მოუმატა და ბიუროკრატია გააძლიერა, რაც მნიშვნელოვნად ზღუდავს ბიზნესის პერსპექტივებს. რეგულაციები გახშირდა, ზოგჯერ გაუგებარი. 5 წლის წინ, როცა გავხსენი ეს ადგილი, არ მჭირდებოდა დაცვის პოლიცია, პატრული სწრაფად მოქმედებდა. 2 წლის წინ იძულებული გავხდი დამეყენებინა დაცვა. სიტუაცია იცვლება. ქუჩაში ჩხუბი, რაც 5 წლის წინ დიდი იშვიათობა იყო, ახლა გახშირდა. ჩვენი რუსი რესპონდენტები არ მალავენ იმას, რომ საბჭოთა კავშირის კვალი პუტინის რუსეთში ისევ მოქმედებს ხალხზე. რომ რუსეთში შენარჩუნდა და გაძლიერდა კიდეც აუხსნელი ნდობა სახელმწიფო მედიის მიმართ. თუ კი საქართველოში საბჭოურ პროპაგანდას დისტანციიდან უყურებდნენ, იუმორით უყურებდნენ, რუსეთი მუდმივად ინარჩუნებდა ბრმანდობას იმის მიმართ, რასაც ოფიციალური პროპაგანდა ამბობდა. ეს პროპაგანდა მეტნაკლებად ყველაზე მოქმედებს. აი მაგალითად, რა გითხრა ვლადმა საუბრის ბოლოს. Мне всегда нравилось и импонировало в грузинах. საქართველოში ყოველთვის ის მხიბლავდა, რომ ქართველები ერთმანეთისგან განსხვავებდნენ. არის კრემლი და არიან ადამიანები. იცოდნენ, რომ ეს განსხვავებული რამეებია. ბოლო წლებია ეს ანტირუსული პროპაგანდა თავის საქმეს აკეთებს. არავის ვადანაშაულებ. პუტინი ისევე მეჯავრება, როგორც იმ ხალხს, რომელიც მის წინააღმდეგ მოედანზე გამოდის. მეც ვიყავი იქ. საქმე სხვა რამეშია. არსებობს რაღაც პროცენტი სულელი ადამიანებისა, რომლებიც ამ განსხვავებას ვერ ხედავენ. ველაპარაკები და მეუბნებიან. გაგვეცი პასუხი პუტინზე. მე ვპასუხობ, შენ სტალინზე მიპასუხებ? პუტინის დღევანდელობასა და სტალინის წარსულს შორის ეს პარალელი იმ კლიშეების გავლენაა სწორედ, რომლითაც სავსეა რუსეთის სივრცე. აგერ ჩვენამდეც მოაღწიეს მათ, თლად საქართველოში. თლად ბათუმში გვახსენებს რუსი ბიზნესმენი, რომ სტალინი ქართველი იყო. ცხადია, სტალინთან შედარებით პუტინი არაფერია. არც პუტინის ბოროტება შეედრება სტალინისას. თუ კი ეს უბრალო წამოცდენაა, იმედია წამოცდენა მსოფლმხედველობად არ იქცევა და ეს მეორე რუსეთი
რომელიც ჩვენს გარაცემაში გაგაცანით, მართლაც რბილ ძალაში არ გადაიზრდება. ანუ ერთჩვენიერ დღეს რუსეთის ხელისუფლება არ იტყვის საქართველოში ჩემი მოქალაქეების ქონება საფრთხე ემუქრება, ამიტომ ვალდებული ვარ დავიცვაო და გააკეთებს იმას, რაც არაერთხელ გაუკეთებია უკვე თავისი არსებობის ისტორიაში. პირადად მე თუ მკითხავ, არავითარი მეორე რუსეთი არ არსებობს. ყველა ადამიანი, მათ შორის ყველა რუსი, განსხვავებულია. მაგრამ საქართველო თუ მართლაც ისე უყვარს, როგორც ლაპარაკობს, მაშინ თავადაც ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მისი საყვარელი ქვეყანა თავისუფალი იყოს. თავისუფალი პირველ რიგში მისი იმ თანამემამულეებისგან, რომლებიც ამ საყვარელი ქვეყნის დაპყრობას ისევ ცდილობენ.